დათა ტურაშვილი რეჟისორი გიგა აგლაძე. მთავარ როლებში მონაწილეობენ იასო ხიტაშვილი, მიშა მესხი, ნინო მუმლაძე, ძიმა სპორიშევი, ვასიკო გაბაშვილი. მოქმედება ჩვენგან რამდენიმე კილომეტრში ხდება. პრობლემა საერთოა, ხდება, ეხება საქართველოს, გვეხება ჩვენ. Правда, сегодня хорошая погода? Что? Что вы сказали? Иди нахуй. Я просто хотел поговорить с красивой девушкой. Сценарий, арамит пьеса, ромельц даутер, амдени мецелис цин. Да, схвачу из пьеса, если тадгес BBC, BBC, если радио BBC тадга, амдени мецелис цин, да, схвачу из Максус, если ты у нас тадгмули пьеса, с гамом икза у нас. Да, раз товария, им адамени, что у нас от Вела Параке буду, им сгана хорцирес, майс болунде арджиру, то решили, бай, ус, ара, Рагас фантазии, то машина сидит чанда, в общем, то рандеми цели сцен, а се. То есть он это сразу отвечаем, да, какой-то орден. А раз маням, да, ну сюжет има за вас, ехтеба, сеги, сеги, а сехтеба, сазгуш дорогу вас, да, да, мы что че басат, как бы, в общем, реально от хеда до укуреб там нас, да. Ну, майнц, если селеб, что хакин, если селеб, аргатициан, скажу, сак, мы аргатицы, мы тут это сап что-то период ищем, да, гра проблема, что либо икос. Сап что-то каушили, да, а из там окей не были. Русский империализм, маграм. Ну, майнц, тут ли дару, а я узнаю, что сауку, что сари рагас фантазии. Сюда могонили. Хо, сюда могонили. Ну, бегу, мне буду руки, я хлам тут чархте, маграм. Я сари сам себе реалур, гухснуди, а то я сари фантаз магори, я сари, я сари, ну, мальц, реалур амбаус эпуцнеба. Реалур амбаус икуро, я сари, раз я сари хте буду, мокмедеба, витардеба. Сакартвело русет сазгвар шори, сазгвар шори. Мы сазгвар шори, маграм, перо, саинтересно, я сари сам. Я сазгвари не лела ицева. Ходи, ходил, дилит, если я гмоочинен, если картули, если азуреби, ро, если гхдебат, гхдебат, гадмо чо че були, ну, цот-цота, смоится меня. Значит, мы не ваши враги. Почему? Потому что мы не хотим завоевать вашу родину. У нас и своей достаточно. Если это так, почему перенесли границу? Когда? Вчера или позавчера. Последний раз, когда я дежурила, граница была вот там. Кадреб, сада сад росвирепт. Хода мере, ну монтажист сесит, я сказал перекете. Зустат из гада уйрет, из пинали гада уйрет. Сада се са интересо, амба уйхте бада. Да убрундит. Са стом роши чарте тоа на хетро. Реалурот гада ми чеса. Да и дерьмо месяца, Мы выпикируем, ай, хочешь, да, ай, армию костерею типа, веру и танда пирик. Мы выпикируем, ай, русь армию увидим, но сценару пирики тхдемару. Если чуем, жарше нам дует арсебом, хочешь, да, акшту плема, если гогу вебсет. Мухали себе, чем тоже. Адаменовский, мухали себе, никуне. Армию увидим, но ай, сажвар, яри, орквек она шо. Чуем ламази гогу веб. Чуем ламази гогу веб, я сакую, да, има тим хридан, и бичек, ай, расше леба, мухте, жо, ца, патрули леба, хтеба, эдро, да, тану, эртмен, схедавен, да, ими сашу леба, царю, рагац контакты, ос, мюхат, им сашу, сашу, рагац, ты сикола даушу, да, албатром, русса бис хридан, опи, гого, да, чуем, гам, бичек, да, гого, бичек, гого, картвели, чали, чеба, русса, мезо, спрот. Не, чем же, я гикне, бода, сантерос, им, то, картвели, гаци, ро, русска,
ეჩალიჩება და ასე ეს არის ხანგ ძველი ისტორია მოკლედ რა და თანტრივიალური გაცვეთილია ძალიან დამთავრებულია ეს რა ქვია ყველა რუსებს ვეკითხები და სულ ის აღმოჩნდა სულ ლეგენდები აღმოჩნდა იმიტომ რომ სინამდვილეში სხვა რამის გამოჭირდებოდა ის ქართველი კაცები და მოკლედ ეგ უკვე წარსულია ამიტომ შევხედე ესე იგი შევხედე პირიქით ესე იგი აი როგორ შეიძლება რომ აი რა შეიძლება მოხდეს და მე ხე შემოქმედება ეგ არის რომ Кстати, не знал, что в грузинской армии женщины тоже служат. Женщинам не обязательно, но добровольно. И женщинам нужно защищать родину. От нас? От врагов. Это мы ваши враги? Враги те, которые хотят завоевать нашу страну. Заян момцона. Сценарий мы сортесова первый лишь ту амбаби ар момцонс. იქ მე რაღაცა, ну, ეს მე უნდა ხოლმე რახილვები გაქვთ, რახილვები არ მემართება და ის შეიძლება ის რასაც ამბობ რა დამაჯერებლობა. მართლა ძალიან მომეწონა ამბავი, უბრალოდ აი რაც გიგამაღნიშნა, ეს ხო ჩემთვის აბსოლუტურად აი შოკის მომგვრელი რომ საღამოს ვრთავ ტელევიზორს და ზუსტად იგივე ხდება შენს რეალობაში. და სადღაც, ну, მე როცა აი კინძა ეს ფილმი ეს შავი მასალაც ვნახე, იცი რა მაინც ძალიან გხვდება. მე არ ვიცი ხა ნება არ ვიცნობ ეგეთ ქართულს და არც მინდა ვიცნობ და ვისაც ეს აქ არაწუხებს მაგრად და ძალიან ისეთი იყო. ასაკეთ ჯური, მეფსირებ, ხო? ბანძინკად. ვარ თხოვდები, ხო? რა გინდა? ვისე ბრანჭები მე ხო? არა, პუტინს. წადი რა თავი ამონები რა. ვისე ბლანდინგები მეც, მაგრამ მე ვარ. აი ეს ფილმი მაგალითად, ჩემი ფილმი მანდარი. აა საჭიროა რომ წავიდეს რუსეთში და აჩვენონ იქ მაყურებელს. ხო, მაგრამ არაჩვენებენ კონიკა რა. არა, რატო? კი, აჩვენებენ. ძალიან კარგად საჩვენებენ და აი რაღაცა ცოტა არ მესმის ხოლმე რომ იძახიან რომ არ უნდა ჩავიდნენ, არ უნდა ანახონ. უნდა ანახონ კაკრას რომ აი რა მურტალი. არა, უნდა ანახონ, თავი გარიმღერო, თორე ფილმი უნდა ანახონ. აი ხა რატო გეუბნები ხა? რა მაგალითი მოყვეს, აი მაგალითად მანდარინი ნახავთ, წაიყვანა ჩემს მოკაცმა თავის მეგობარი გოგო რუსი. და ანახა და მოუყვა რომ აი ესე იყო და ესე არისო ხა. იმ გოგომ გაითავისა ეს პრობლემა და მაგ თემაზე რაღაცა გავგრუტა საუბარი. ის გოგო რო ჩაო თავის მეგობრებს ეტყვის და თავის მეგობრებს ჯობია რომ ჩვენ ჩავიტანოთ და ვაჩვენოთ რომ აი რა არის და თქვათ რას ვაკეთებ და რა შეგვიძლია გავაკეთო. რადა თუ მართლა მოგვაგებინეს ესე იგი რაღაც აქვს ჩაფიქრებული ხო? აბა ისე ხო არ მოგვაგებინებნე? რას გულით? მე არ ვიცი ხა ჯერ ესე რას გვიპირებენ, მაგრამ ყოველად ნამდვილად არ მოგვაგებინებნენ რა. ოშე რა ეჭვიანი ყოფილი. უბრალოდ მოგვაგებინეს რა. რატარ ჯენტლმენები აღმოჩნე? აბა მარტო ინგლისელები ხო არ არიან ჯენტლმენები? შენ რუსმა ჯენტლმენმა ხარ მოგხიბლა? მეტყობა. ავიცი ხო ეს კონკრეტულად არ მიფიქრია, მაგრამ ისე თავიდანვე გამიგვირდა ცოტა. სიმპათიურია რო თქვი. ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის თვითონ როლი. მე თვითონ იმდენად ვერ წარმომედგინა ჩემი თავი ასეთ ტიპაჟად და მესაზღვრეთ და ხო არიან თან მართლა ისეთი გოგონები, რომლებიც ცოტა სპორტული აღნაგობის არიან, უფრო ისეთი ტიპები არიან, ხო და მე ჯარისკაცის ფორმაში ხო რა მოიყურებიან. რომ წარმოუდგენიათ ყოველ შემთხვევაში საკუთარი თავი ჯარისკაცის ფორმაში. მე იმდენად აი სხვა ტიპაჟი ვარ ცხოვრებაშიც და არც არასოდეს მსგავსი არაფერი არ მითამაშია, რომ გავოცდი და სწორედ აი ამ გავოცებამ ალბათ ყველაზე მეტად მომხიბლა, იმიტომ რომ მივხვდი რომ აბსოლუტურად განსხვავებულს გავაკეთებ რაღაცა და ამან ძალიან დამაინტერესა. ანუ შეგხვარა. По-моему, они что-то не поняли. Может, они просто правил не знают. Так это не считается. Но не считается. Давай, давай, сюда. Вот видите? И пих. Вот так, Россия непобедима. Заинтересовай, ходи, что сейчас сюда. თულიც იყო. რთული მორალური თვალსაზრისით თუ? მორალური თვალსაზრისით ძალიან რთული იყო და ის აი ყველანაირად. მე მგონია რომ თქვენი როლი უფრო მეტად რთული. გარდა იმისა რომ აი რეჟისორი ბატონი გიგა ყველანაირად ბეხმარებოდა და იაც არ ვიცი ის გავიხსენე თუ შეიძლება. როდესაც უნდა გადაგვიღოს ფინალური სცენა
ვასიკო ძალიან არ უნდოდა რომ ესე დამთავრებული და ითხოვდა რომ შეცვალოს დათოტურაში მას სცენარიო ისე როგორ იყო რომ აი თვალებით მეუნებოდა თავი და მე უკვე პირდაპირაც მითხრა რომ მოდიო რა იქნება თაიგური ჩუქება უნდა და დავამთავრო თუ რა არ მინდა რომ ესე მოიჩესოს პრივეტ ты че влюбился а что у них никто не патрулирует а Да патрулирует одна. Ну и надоело со мной болтать, и она ушла. Далеко ушла. Не видать дальше. А что там происходит? Не знаю. Грузины что-то там празднуют. И чего они празднуют? Ну, не знаю, какой там у них праздник, зато я вижу, у тебя сегодня настоящий праздник. Что, патриотизм заключается не только в словах, но и в действиях, в поступках. И вот эти ребята, русские солдаты, да? Не хотелось бы мне Сико показывать их просто такими, знаете, варварами, а которые исполняют приказ. Они тоже любят свою родину. И показать таких людей, которые ребята, которые любят свою родину, и в то же время они ведут себя как бандиты, а тут помогла такая вещь, Русы соправимся. Нет, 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 нет. Помогла такая вещь, что надо быть человеком. А Достоевского тоже любите? Да. Я читала это «Преступление и наказание». Правда? Да. Идиота тоже. Идиота? Да. Да что вы говорите? Прекрасно. «Братья Карамазова» тоже читала. «Братья Карамазова». Да вы что? Я «Карамзина» тоже читала, «Бедная Лиза». Не понравилось. Почему? Знаешь, в чем дело? Тупого не может человек исправиться. Вот. Главное – попытка. Попытка не пытка, как говорится. Цена стармакона, фуара, родись дацарене, сам. Ты нам тут, если кола загасал царем, кола пришлем, родись дацаре, родись гадай, хедер амдали метрашим. Имит, ну, суадвили, а мы саму цнова, раз мы им упынем. Лисит хмаги, да, амфилл. Имист к вам дару, эй, сари, уздамер цакуну, ари джеребен, уздамер цакуну, шиги. Шелба, если трагаса, бастам. Иги вехте бода, ора сицарли стинас, да, эс, санам, ромалиме, кфеканас, гаачни, асети империули, мистера пебеби, рогули, чуэнс, чилуон мезобес. Эс, ეს თემატიკაც იქნება დამაჯერებელი და იქნება რეალური და არა რაღაც ჩემი ფანტაზიის ნაკლები როგორც ეს ინგლისელებს ეგონა. ჩვენთვის ქართველებს ეს აბსოლუტურად რეალურია და აღმოჩნდით კიდევ ერთხელ ამ რეალურობაში. ალბათ ის არის რომ ხა ცოტა ისე გამომივა რაღაც დიდ კაცთან პატარა კაცსა როდის გასულია მართალია დაახლოებით რა ჩემის აზრით ეს არის საიდანაც არ უნდა ვიტრიალოთ ამ შემთხვევაში ხო მაინც ესეა და დღეს ჩვენ რეალურად ამ პრობლემის წინაშე ვდგავართ. არ მიყვარს ეს ტერმინი, რომ ჩვენ თავს აღვნიშნეს, ანუ პატარა ხალხს, პატარა ქვეყანას არ მიყვარს და რატო? იმიტომ რომ არსებობს ჩვენსავით პატარა დანიელები. არსებობს ჩვენზე ორჯერ პატარა ქვეყანა, ურუგვაი, ორჯერ იყო საფრანგეთის ჩემპიონი ფეხბურთში. ურუგვაი. ორჯერ პატარა ჩვენზე და ჩვენზე ორჯერ ნაკლებია მოსახლეობითა. არსებობს დანია გნებავთ, ისლანდია გნებავთ. რო დახედო რუკას გონია რომ გუნდაობისმეც ეს ხალხს არაფერს არ უნდა აკეთებს და ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ქვეყანა ისა სოფლიოში ჩვენზეა დამოკიდებული რომ აი ეს ჩვენ პატარები ვიქნებით თუ დიდები ნუ პატარები ვიქნებით თუ ისა რა ქვია რეალურად შემდგარი სა ჩვენზეა დამოკიდებული რა თორე ჩვენს ორიენტირებით პირიქით რესმე არ მომწოს ორიენტირებით რუსეთზე სუ იმის ისა გვაქვს და ეს ორიენტირი არასწორია საკუთარ თავზე ვიყოთ ორიენტირი ჩვენ შესაძლებლობებზე ჩვენი მობილიზაცია მთავარი და ყველა რესურსის გამოყენება და ვიქნები თანამედროვე სახელმწიფო და მაშინ თვითონ ეს ფაქტორი ეს პრობლემა რომელიც მოაქვს ეს აღარ არსებობს ეს ჩვენი არჩევანზეა რა ჩვენ უნდა ავირჩიოთ ამი მედია და უნდა დავასრულოთ კიდე ერთხელ თუ შეიძლება ვიტყვი პატარა აი მიშემ თქვა წეღან რომ და სწორედ აღნიშნა რომ იმღერონ ასე ვთქვა ანუ მეტად გაიცნო არა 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 რატო არა რატო არა შუფუცი ის უკრავე და ყავდა შუფუცი ჩვენთან უკრავე მაგას გეუბნები მართლა რაც უტაქსებით დადიხარ შენ აი ეს მენტალიტეტი რომ ვთქვა მამაკაცები რატო დადიოდნენ რუსეთში ქართველები და შემდეგ ხო რაღაც პერიოდი ის ხო ჩაიმსხვრა ხო ჩვენ შორის ეს არა ეს თემა შორს წავიყვა არა არა უბრალოდ ის მინდა რომ მეში მინდა დავეთანხმო მიშას რომ და თვითონაც ამ სცენარიდანაც ხო რომ მეტათუნა იმ დღევანდელ ახალგაზრდობამაც მეათე ხელის ჩამორთმევა იყო და მეტათუნა იცოდეს ანუ ქართველები უნდა ვისნობდეთ მეტათ მეგონი რუსეთში აი ისინი უფრო მეტად უნდა ვისნობდეთ ეს რა საინტერესოა რომ გამოკითხო ჩადათ რუსეთში რამდენი
რამდენიმე წლის წინ, ესე იგი, ნუ ჯერსერტი ალბათ თავარი იმის გამო რომ მიზე წრის ხაც ქმნიან ჩვენგან, მაგრამ შედეგი იყო გამოუგნებელი. რუსეთში სოციალურ გამოკითხვა ჩატარა. მიხედვით ჩვენ ვართ, ესე იგი 70 მილიონი სადღაც ქართველები და ვართ მუსულმანები. ეს აისახება, ეს აისახება შენ სცენარში. რაც უდად გვიცნობენ, რაც ეს აისახება შენ სცენარში ერთ-ერთი დიალოგის დროს. 20 მილიონი ვართ, რა უთხალი მოგტრეს ისე. არც მაგდენი არ ვართ მე მგონი. მე ეჭი მაქვს. და ამ თემას გავავრცელებ უნებრივია გადაცემის ამ ბლოკში და შემდეგ ნაწილში ვიტყვით ისევ რას არა უკვაც.